თქვენ ახლა ძალიან საინტერესო მღერიან და ცეკვავენ როენას ბორდელის ისინი და ხიახლა ძალიან საინტერესო იდეა გააჟღარეთ მაგიდიას მოგპარავენ ესეთი წაიყვანე შეწუგონია ის ადგება რა ქვია ის გვარამია და ის გაბუნია და იქნება ისა მე კონკურსის გამარჯვებული იქნება ვიღაცა ვინ ბორდელი საუკეთესო ისა რა ქვია ბორდელის ესე იგი ისა რა ქვია მე მინდა ნიკოლოზ ბასა რა უბედურება რა ეს ვერ გავიგეხა ნელი დოროყაშვილიც ახლა იქნება იმაში პრეზიდენტ მა დააჯილდოვოს ღირსებით ორდენით რომ როგორ დაუნგრია ცხოვრება ბასილაშვილს. ეხლა მიშა რო ალბათ დააჯილდოვოს. მიშასგან უკვე დააჯილდოვებული. მიშა რო იყოს პრეზიდენტი მაგას დაასაქმებდა უეჯველი გასაგებია, მაგრამ ნუ კარგი ეგ ეხა ეგ არ გვაინტერესებს რა ქალბატონი, მე მინდა ჩემი დიდი პატივისცემა დაუდასტურო და ძმური სიყვარული დაუდასტურო ნიკოლოზ ბასილაშვილს და უსურვო მას წარმატებები, რომ ღირსეულად გადალახოს ეს ძალიან რთული და მძიმე პერიოდი მის სპორტულ კარიერაში. და დარწმუნებული ვარ რომ ის კიდევ გაიბრწყინებს აუცილებლად და საქართველოს აუცილებლად გააყარებს. რაც შეეხება ამ ქალბატონს ურჩევო რომ მას ბიჭი ყავს როგორც ვიცი ლუკასი ქვია ღმერთმა გაზარდოს ის კაცი და ცოტა რაღაცა მოწესრიგებული დაჯდეს ეთერში და ბავშვნო მოჭრის თავს რა. სირცხვილია რა ელემენტარულად. ეხა ეგ არ მაინტერესებს აბსოლუტურად. რა რა უბედურება ეს რა. შვილი ყავს რა და ბავშვია ბიჭია ისა რა და კაცი იქნება და მე შეიძლება რაღაც რაღაცეებზე პასუხები მოგთხოვოს და ამიტომ მე ხა ეგ არ მაინტერესებს აბსოლუტურად. ბავშვი ნუ ჩააყენებ უხერხულ მდგომარეობაში, ის უკვე საკმაოდ დიდი ხნის საკმაოდ მოზრდილი ბიჭია. იგი ეს არის საშინელი მდგომარეობა. ამ ნარკომანიას თუ არ მიეხედა ძვირფასო ხელისუფლება დამთავრდება ქართველი ერი, გაერომ ხო გამოგვიტანა განაჩენი რომ სადღაც 2050 წლის სიახლოვეს ჩვენ უკვე გავქრებით. ხო და უფრო მალე გავქრები თუ ამ ნარკომანიას არ მიეხედა, თუ ამ საშინელებას არ მიეხედა. იმიტომ რომ არავით არის, ესე იგი, მე ამას წინათაც ვთქვი ერთ-ერთ ეთერში და ეხლაც გავიმეორებ. როგორც ჩანს ქართველ ერს აქვს რაღაცა განსაკუთრებული მიდრეკილება ამ ნარკოტიკული თრობისაკენ. ამიტომ ისე სხვათა შორის არ მინდა ხა გვარსახელის დასახელება. ეხა ბოზები რო პატიოსნებაზე ლაპარაკობენ ეს სირცხვილია და ნარკოშებმა რო დაიწყეს ეხლა რაღაცა კამპანია ნარკოტიკების წინამდე, გერგეს კიდე სამარცხვინოა. ხალხი რომლების ნარკოტიკების გასაღებით ფული იშოვა, დღეს გამოდის და ვითომ ნარკოტიკებს ებზვია. ხო, ნუ ახლა ეგ დაახლოებით, ეხა დაახლოებით იმას გავს რო თქვენ ახსენეთ და მეც არაერთხელ ყავს ნახსენები, ხა წავიდა აღარ არის ამ ქვეყანაზე და ცხონებული ახლა როენა ხუცურაული რო გაწოცხდეს და ქალწულობის ინსტიტუტის დაცვაში ჩაატაროს აი ლექცია დაახლოებით ეს იმას გავს ახლა ისეთი ხალხი დავინახე მე რო ანტინარკოტიკულ პროპაგანდას ეწევა რომ მთელი ოჯახიანად არიან ნარკოტიკების ნარკობიზნესში ჩართულები რა და შვილებს ვერ უფხიზლებენ და არის უმძიმესი მდგომ დაიჭირეს და რა ვიცი მე ახლა ოჯახიან ტიპის გადმოტანა უნდა და ანაკლიაში მე მგონი ერთი ჩატარება ჩაატარეს არა ჩაატარეს ხო მაგრამ მე რო დაიხოცა ხალხი იქა ერთი და გარდაიცვალა რა მე ხელისუფლება შეიცვალა სპარტაშვილი და მე რაღაცა სააკაშვილის დროს იყო ეგ მე მგონი კაზანტიპი და სააკაშვილს იქ კაზანტიპი დიდი ხანია გახსნილი ჰქონდა კაცო სააკაშვილს იქ კაზანტიპი დიდი ხანია ჰქონდა გახსნილი აი იქ განმუხურის და ანაკლის ფეშენებელურ სასტუმროებში დიდი ხანია ჰქონდა კაზანტიპი ეგიც თელმა სამეგრელო და თელმა საზოგადოება ვინც იქ ცხოვრობს ყველა მიცის ეგამბავი რა რა გარყვნილების ბუნაგები ჰქონდა მას მოწყობილი იქა და რომელი პარლამენტარები დადიოდნენ თავიანთ შვილებთან ერთად და იყო ერთი ვაიუშველებელი მოკლედ ეს სამარცხვინო კაცი ეს სამარცხვინო ნუ არ ვიცი ახლა და მე არ ვიცი აი მე არ შემიძლია რა არაფრით არ შემიძლია რომ ეს არა ვთქვა რომ აი გუბა სანიკიძეს რა გადაუხადეს ასეთი და რა მისცეს ასეთი ამ კაცს და რამ შეუტრიალა ამ კაცს ესე გონება რამ მოუღრიცა ტვინი რომ იმ განცხადებებს აკეთებს რა განცხადებებიც მისი პირიდან ვრცელდება სხვადასხვა ტელეეთერის საშუალებით და განსაკუთრებით ეს ჭუტელების ტელევიზია მყავს ხედველობაში რა მე არ ვიცი ესე იგი მსგავსი წახდენა და მსგავსი დაცემა კაცისა მე არ ვიცი რა ეგეთი მე არაფერი მინახავს. ეხა ვალერი გელბახიანზე მე ვერაფერს მოგახსენებთ. იქ შამპანურებით და ფუჟერებით რო ჩაადგნენ კიევში ამ
გადარეულს და უჭახუნებდნენ ერთმანეთს, გასაგებია, ნუ ახლა ეს ეკაბესელიაც ვიცით, ვინც არის და ვიცი, საიდან მოდის და არ მინდ ახლა ამ სიღრმეებში შეიძლება ბევრზე ყველაზე მეტი მე ვიცოდე, მაგრამ არ მინდა რაღაც ურთიერთობებს პატივცემ რა და იმ რომელიც მისაახლებლო წრესთან მაკავშირებს და მაკავშირებდა, მაგრამ უბრალოდ აი ამ გუბერ სანიკიძის საქციელით ვარ გაოცებული რა, მე არ ვიცი, ესე იგი ამ კაცს ხარზე ვკოცნიდი, კაცო და ჩემ ძმათ მიმაჩნდა და მე არ ვიცი გუბას, ესე იგი რა დაგემართა კაცო რა, მართლა ესე იგი არ მინდა ეს თქვა, მაგრამ უკაცრავული პასუხი, აი ტელემაყურებელს უხთი ბოდიში, მაგრამ მართლა საქონელივით ნუ მოიქცევი კაცო, სირცხვილი ელემენტარულად, რა უბედურება რა, რა უბედურება, ხა ცხონებული ლევან სანიკიძე ის არ ყოფილა ახლა ჰომეროსი და ისა რა ქვია ჰეროდოტე, მაგრამ განათლებული კაცი იყო და უხარხაშო ხმლები დაწერა და კაცო და 309 ქართული სირცხვილი დაწერა და 310 ქართული სირცხვილი შენახარ უკვე გუბას 309 ქართული სირცხვილი ხო დაწერა ლევან სანიკიძემ, აი 310 სირცხვილი შენახარ, სირცხვილი ხარ თავიდან ბოლომდე და იმ ანგელოზივით ცოლშვილს უჭრი თავს და ჯობია შენ მოიჭერი თავი. სირცხვილია ელემენტარულად. თავი რავი არა. მეტი რაღა უნდა მოიჭრას. არა, მე ფიზიკურად ვამბობ. ისედაც მოჭრილი აქვს თავი უკვე. რაღა კაცი ამბობდა ჯალალედინი იყო სააკაშვილიო და ჩავიდა იმ სააკაშვილთან და იფიქრა რაღაცა. მე მგონი არ მისცეს მაინც ის გადა. ჯერის ბავშვები მილიონი არ მისცეს. ჯერის ბავშვები წარწმიდეს კაცო, მიიყვანეს ამ გათახსირებულთან და უჭახუნებდნენ იქა და ეხლა კიდე მოიგონა. ეხლა კიდე ყდება თურმე. ხო და ეხლა გამოდის ეს ისინი რა ქვია ეკა ხერხეულიძე და კარგი რა ეკა რა სინდის ნამუსი იქონია კაცო, ცოტა სხვა წარსულიდან მოდიხარ კაცო და სხვა კაცს უკავშირდება შენი სახელი და სირცხვილია რა, ის ის ზვიადით საფლავში ტრიალებს ცხონებული და ვის გვერდით გახართ ამ გარყვნილის აძაგელის კაცო, საქართველო დაშალა და დაანგრია და ისეთ პოლიტიკურ ჩიხში შეიყვანა ქვეყანა რომ ვერ ვატოკებთ, ვერაფერს ვერ ვაკეთებთ რა, ერთკვიან კაცს ველაპარაკებოდი დღეს სხვათა შორის და აი ამ დავით გარეჯის თემასთან დაკავშირებით ლაპარაკობდით, რომ აი საქართველო არის მართლა ჩაყენებული ესე მდგომარეობაში, რომ ვეუბნებით ყველას, ძმაკაცები ვართ, მეგობრები ვართ და სინამდვილეში არიან ტრები და თვალი უჭირავთ ყველაფერზე, როდის ჩამოგვათლიან, როდის წაიღებენ და ეს უთხარი ზუსტად, რომ რაღაცა ისეთ სიტუაციაშია ქვეყანა, რომ ხმისამოღების და ზედმეტი მოძრაობის უფლებაც არ აქვს, იმიტომ რომ კიდე მეც დავკარგავთ, კიდე მეც წაგვართმევენ ეს შენი დაუძინებელი ეგრეთ წოდებული მეგობრები თუ მეზობლები. აი ასეთ სიტუაციაში გაჭედა ქვეყანა ამ გარეწარმა და ის 2008 წლის ომი რაც დრო გადის, იოტისოდენა ეჭვიც არ მეპარება, რომ ეს ყველაფერი იყო დაგეგმილი, ეს ყველაფერი იყო შეთანხმებული და სპეციალურად დაიწყო და სპეციალურად მიიყვანა აქამდე სიტუაცია, რომ ეს მომხდარიყო ესე. გაჭედა სიტუაცია.